იდეა გაჩნდა, რომ თუ არსებობს მაგალითად საქართველოში YouTube ლიგა, წელიწადში ორჯერ ან ყოველწლიური ჩემპიონატი საერთაშორისო YouTube ლიგა რა, ეს არის ჩვენი მუღამი. იდეა თითქვა და ფაქტია რომ გაკეთდა ეს ყველაფერი და ჩემი აზრით დასაწყისისთვის ძალიან კარგია 4 ქვეყანა, 3 უცხოეთი და ჩამოსული ქვეყანა. შემდეგი ტურნირი უკვე მინიმუმ ორჯერ მეტი გუნდით იქნება. პერსპექტივა განვითარების ამბავში ძალიან დიდია, იმიტომ რომ იუთუბერები მთელი მსოფლიოს მასშტაბით ძალიან პოპულარული ხალხია და სხვადასხვა ტიპის პროექტებს თუ ჩაერთვებიან მათ შორის, რა თქმა უნდა, პირველ რიგში სპორტულში და ფეხბურთში, კიდევ უფრო მაგარი იქნება. მოლოდინი მაქვს, რომ ძალიან კარგი ფეხბურთელები არიან რა მართლა. თავის დროზე რომ თამაშობდნენ პროფესიონალურად და ვერ გაყრნენ და ასე შემდეგ და დონე უნდა იყოს კარგი. ამის მოლოდინია. ინა დიდი ემოციები დავინახე მთელ თამაშის განმავლობაში და ვიგრძენი რომ ძალიან გახარებული ვარ რა და მოკლედ მოლოდის გადააჭარბა და ეს იმის საფუძველია რომ მომავალში უფრო მაგარი რაღაცები გველოდება. The atmosphere here is huge. I really want to say a big applause for the people here because the support it was crazy. In Italy we try to do something like this but here is better.
ფეხბურთი უფრო არის, მაგას ვიძახი, რომ უფრო ემოციური სპორტია ვიდრე სანახაობრივი. და თავიდან ბოლომდე ძალიან შეიძლება ემოცია გამოიწვიოს ფეხბურთმა, ყველაფერი გამოიწვია. აქ ეგ იყო ჩემი მიზანი და ჩემი გუნდელები ყველა ძალიან გვერდში მედგა. სამ კვირაში გაკეთდა ეს ყველაფერი რა და ყველას დამსახურება საერთოდ, ვინც მოედანზე იყო, ვინც იქ იყო, ყველას დამსახურება საერთოდ. ფიქრობ, რომ კარგი დასაწყისი გამოვიდა ამ ტურნირისთვის. თან პირველ რიგში ის მიხარია, რომ საქველმოქმედოა ეს ტურნირი და მინდა დიდი მადლობა უთხრა კიდე ჩვენ სპონსორებს და რა თქმა უნდა ჩვენს მაყურებელს, ვინც მოვიდა დაგვაფასა და უდიდესი წვლილი მიუძღვის ამ ყველაფერში რა. ძალიან კმაყოფილი ვარ პირველ რიგში წვრთნელებით, ძალიან იშრომეს, ნახეთ სამი ყავდა და ბიჭებმა ვინც ითამაშეს ყველამ სული და გოლი. ვის რა შეუულია ის აკეთა რა, ეგრეც ვიყავით განაწილებული მოედანზე და ძალიან გაასწორა რომ ამდენი კამაყურებელი იყო, კაი ატმოსფერო იყო და პირველივე ტურნირზე რაც ესეთი ჩატარდა, მოგება ვნახეთ.